Ეთერშია ქრონიკა საათზე სტუდიაში მუშაობას ნინო თოლორდავა განაგრძობს კიდევ ერთხელ მოგესალმებით. საზღვრებს გარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნების პროცესი გრძელდება. რომიდან სპეციალური რეისი თბილისის მიმართულებით დღეს განხორციელდება. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობამ 408-ს მიაღწია. როგორია ეპიდემიოლოგიური ქვეყანაში? რომი თბილისის სპეცრეისით საქართველოში დღეს მძიმე პაციენტს ჩამოიყვანენ. საქართველოს მოქალაქე საელჩოს მიერ სპეციალურად დაქირავებული რეანიმობილით რომში ქალაქ მატერადან გადაიყვანეს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით თბილისის აეროპორტში მას სამედიცინო რეანიმობილი დახვდება, რათა პაციენტის შესაბამის დაწესებულებაში გადაიყვანონ. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. საქართველოს ხელისუფლება უცხოეთში მყოფი მოქალაქეების სამშობლოში ეტაპობრივი დაბრუნების პროცესს განაგრძობს და ფრენა რომი თბილისის მიმართულებით გეგმიური რეისების ფარგლებში შესრულდება. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ მგზავრთა შორის არიან საქართველოს არასრულწლოვანი მოქალაქეები, ხანდაზმული პირები, ორსული ქალბატონები, სტუდენტები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ონკოლოგიური პაციენტები, ქრონიკული დაავადებებისა და ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის მქონე პირები. ასევე ამ რეისის საშუალებით სამშობლოს დაუბრუნდება 11 ქართველი მეზღვაური. აღნიშნულია საქართველოს საგარეო უწყების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. რეისზე რომი თბილისი ქრონიკის გადამღები ჯგუფიც იმყოფება და ექსკლუზიურ კადრებს სპეცრეისიდან ქრონიკაში 8 საათზე იხილავთ. 21 აპრილს განხორციელდება მორიგი რეისი რომი თბილისის მიმართულებით, რომელიც საქართველოში ჩამოიყვანს 180-მდე საქართველოს მოქალაქეს, მათ შორის არიან არასრულწლოვანი ბავშვები, ხანდაზმულები, განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ადამიანები, მათ შორის არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ ჯანმრთელობის განსაკუთრების მძიმე მდგომარეობა, რაზეც იზრუნა იტალიაში საქართველოს საელჩომ და ისინი რეანიმობილით გადაადგილდებიან საქალაქთაშორისო სივრცეში. აღნიშნული ის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ადგილზე არსებული რთული ვითარების გათვალისწინებით. მოგეხსენებათ, საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც დაავადების გავრცელების პირველსავე ეტაპზე მოახდინა იტალიიდან ჩვენი მოქალაქეების ჩამოყვანა. ეს რიგით მესამე რეისი გახლავთ. სულ საქართველოში მთავრობის დახმარებით ორგანიზებულად დაბრუნდა 7000-ზე მეტი მოქალაქე. 2020 წლის 21 აპრილის მონაცემებით საქართველოს დიპლომატიურმა წარმომადგენლობებმა ადგილზე დახმარება აღმოუჩინეს 10048 მოქალაქეს, ხოლო სამშობლოში მთავრობის ხელშეწყობით საკოორდინაციო საბჭოს მიერ დაგეგმილი რეისების სახმელეთოთა და საზღვაო გზებით ორგანიზებულად დაბრუნდა 7068 მოქალაქე. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე ყოველდღე ახლდება მონაცემები COVID-19-ის გავრცელების პირობებში უცხოეთში მყოფი საქართველოს მოქალაქეების დახმარების შესახებ. აღნიშნული მონაცემები ორი სახის ინფორმაციას შეიცავს, კერძოდ სამშობლოში დაბრუნებამდე უცხოეთში მყოფ მოქალაქეებზე ზრუნვა და მათი ეტაპობრივი დაბრუნების სტატისტიკა. როგორც ცნობილია, მოქალაქეების სამშობლოში ეტაპობრივი დაბრუნების ეფექტიანი ორგანიზების და მათი ადგილზე დახმარების მიზნით მოქალაქემ უნდა შეავსოს ელექტრონული ფორმით სპეციალური განაცხადი, რომელიც გამოქვეყნებულია სამინისტროს ვებგვერდსა და საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობების ვებგვერდებზე. აღნიშნულ განაცხადში მოცემული მონაცემების დამუშავების შემდგომ მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება. და სულ რამდენიმე წუთში ქრონიკის შეკითხვებს უპასუხებს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მიხეილ ნინუა, რომელიც შემოგვიერთდება ჩვენ ეთერში სულ რამდენიმე წუთში. მანამდე კი ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარება საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობამ 408-ს მიაღწია. ქვეყანაში, როგორც იცით, 95 გამოჯანმრთელებული და 4 გარდაცვლილია. კარანტინის რეჟიმში 4779 სტაციონარში კი მეთვალყურეობის ქვეშ 561 პაციენტი. ქეთი გრიგორაშვილი გვეტყვის ახლა ქვეყნის მასშტაბით, რომელ კლინიკებში გადაანაწილეს პაციენტები, რომელთაც კორონავირუსი დღეს დაუდასტურდათ. ქეთი, რა განცხადებები კეთდება დღეს სპეციალისტების მხრიდან გისმენთ?
დავიწყოთ საუნივერსიტეტო კლინიკით, სადაც 119 პაციენტი არის მოთავსებული, მათგან 91-ს კი დადასტურებით აქვს COVID-19. 9 მათგანი არის მოთავსებული რეანიმაციაში, 3-ის ჯანმრთელობის მდგომარეობა კი კრიტიკულია, რომელიც განპირობებული არის სხვა დაავადებებით, თანხმლებით დაავადებებით. 24 საათის, ბოლო 24 საათის განმავლობაში კი საუნივერსიტეტო კლინიკიდან 2 გამოჯანმრთელებული გაეწერა. რაც შეეხება რესპუბლიკურ საავადმყოფოს, 58 პაციენტი არის იქ მოთავსებული, მათგან 38 არის ინფიცირებული კორონავირუსით, ზოგადად მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, შედარებით მძიმე არის 3 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, თუმცა საბედნიეროდ ისინი მართვით სუნთქვას არ საჭიროებენ. ერთი პაციენტი დაემატა დღეს კორონავირუსით ინფიცირებული ბოჭორიშვილის კლინიკას, ის არის ეგრეთ წოდებული ბოლნისის კლასტერს ეკუთვნის, ეს შუახნის ქალბატონი, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, ისევე როგორც სხვა პაციენტების, მათ შორის იმ სასულიერო პირის, რომელიც სწორედ ბოჭორიშვილის კლინიკაში განაგრძობს მკურნალობას. რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოს, აქ 54 პაციენტი არის მოთავსებული, მათგან 2 ჯანმრთელობის მდგომარეობა საყურადღებოა, 14 არის მძიმე პნევმონიით, თუმცა ექიმები ამბობენ, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის სტაბილიზაცია ხერხდება. ამ ეტაპზე კლინიკაში ყავს 118 პაციენტი, აქედან დადასტურებული COVID ინფექციის არის 91 შემთხვევა. 9 პაციენტი ყავს რეანიმაციულ განყოფილებაში, აქედან მე გუშინ გითხარით, რომ 3 მდგომარეობა არის ძიმე, ანუ კრიტიკული გემოდინამიკის რღვევი, დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა არის სტაბილურად მძიმე, ვინარჩუნებთ ვიტალურ პარამეტრებს. რაც შეეხება დანარჩენი პაციენტების მდგომარეობას, იცით რომ გადანაწილებულია პაციენტები სიმძიმის კატეგორიის მიხედვით რამოდენიმე სართულზე, აქედან 57 პაციენტთან დადასტურებულია კომპიუტერული ტომოგრაფიით მწვავე პნევმონია, მკურნალობა იცით ყველამ რომ არის სიმპტომური სახელმწიფო გაიდლაინის მიხედვით. ამ წუთას ჩვენთან 59 პაციენტია, აქედან 39 არის დადასტურებული COVID ინფექციით. პაციენტების ზოგადი მდგომარეობა ინფიცირებულებზე საუბრობთ, ამ წუთას ძირითადად დამაკმაყოფილებელია. 3 პაციენტს აქვს შედარებით ძიმეთ მიმდინარე პნევმონია, მაგრამ მართლაც თქოს ჯერჯერობით არცერთ არ ჭირდება. გუშინ ინფექციური საავადმყოფო დადიახდა ერთი COVID ინფიცირებული ჩვენთან გადმოყვანილი, კვლევისათვის და დარჩება და ჩვენთან გააგრძელებს მკურნალობას. კლინიკაში ამჟამად იმყოფება 45 პაციენტი, 40 კვლევა იქნა გუშინ გაგზავნილი, 40-ვე უარყოფითი პასუხი არის მიღებული, დაწყებულია პაციენტების გადაყვანა პროფილურ კლინიკებში. ტემპერატურული რეაქციები ძირითადად მაღალი ცხელებები, რამოდენიმე შემთხვევა არის პნევმონიის, საშარდეგზების ინფექციის, ასე რომ ყველასთან გამოირიცხა COVID-19. ჩვენთან ამ ეტაპზე 44 პაციენტი გვიწევს დადასტურებული COVID-ით. აქედან 2 არის პრობლემური პაციენტი, რომელთა მდგომარეობა სტაბილურია, მაგრამ მაინც ჯერ პროგნოზირება შეუძლებელია, მაინც დაკვირვებას საჭიროებენ. ამ 44-დან 14, როგორც წინა დღეებშიც მოგახსენეთ, 14 მძიმე პნევმონიით არიან პაციენტები, მაგრამ ეს პაციენტები მართვას ექვემდებარებიან და მათთან პროგრესირება არ მიდის. და თქვენთვის საინტერესო კიდე 7 მოზარდის მდგომარეობაც ასევე დამაკმაყოფილებელია, ველოდებით შესაბამისი დღეების გასვლას, რომ მათ გამოჯანმრთელების PCR ტესტი ჩაუტაროთ და რომ დატოვონ კლინიკა. ერთი პაციენტი დაგვემატა ახალი COVID დიაგნოზით. ერთი გამოჯანმრთელებული პაციენტი გაეწერა და ყავს ისევ 24 პაციენტი, რომლის გამოჯანმრთელებაც საიდანაც ერთი პაციენტის გამოჯანმრთელება დადასტურდა კიდევ და გაეწერება. ახალი პაციენტი არის ქვეყნის შიდა გადაცემის, არის შუახნის ქალბატონი, მისი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი. სასულიერო პირის მდგომარეობა არის ზომიერად დამაკმაყოფილებელი, სტაბილური, თუმცა მაინც კვლავ საყურადღებოებში შეიძლება მოვიაზროთ. ბოლო მონაცემებით ჩვენ ქვეყანაში კორონავირუსის ინფიცირების 408 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს.
პირდაპირ ეთერში ქეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა, მადლობა ქეთი. საქართველოში ყველა ავადმყოფის მკურნალობა ხდება ინდივიდუალური მიდგომით და ჩვენ არასდროს ვყოფილ ვართ მხოლოდ პლაქვენილის იმედად. ასე პასუხობს თბილისის ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი ამერიკაში მოღვაწე ქართველ ექიმს ზურაბ გურულს. თენგის ცერცვაძე გურულის განცხადებებს პოლიტიკურად ანგაჟირებული ადამიანის დემაგოგიას უწოდებს. ცალსახად ვაცხადებთ, რომ ეს ყველაფერი 100%-ით ფაქტობრივი ტყუილი და გამიზნული დეზინფორმაციაა. ბატონი გურული ტყუის და თან უსინდისოდ აცხადებს კლინიკის ხელმძღვანელი. შეგახსენებთ, რომ ზურაბ გურულმა სოციალურ ქსელში საქართველოში მოქმედი COVID-19 მკურნალობის პროტოკოლი გააკრიტიკა. ჩვენს პროტოკოლში ძალიან მკაფიოდ და ცალსახად წერია, რომ უსიმპტომო COVID-19 პაციენტები პლაქვენილით მკურნალობას არ საჭიროებენ და პლაქვენილი ინიშნება მხოლოდ საშუალო, მძიმე და ძალიან მძიმე კრიტიკული მიმდინარეობის მქონე COVID-19 პაციენტებში და ისიც მკაცრად, ექიმების დანიშნულებით. იქვე ცალსახად წერია, რომ კატეგორიულად დაუშვებელია ამ მედიკამენტის გამოყენება COVID-19 საპროფილაქტიკოდ. ურწმუნოების საყურადღებოდ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჯანდაცვის სისტემის საქმიანობის ეფექტიანობა დადებული შედეგებით ფასდება. საქართველოში 20 აპრილისათვის სულ 399 COVID-19 ავადმყოფია და მათგან მხოლოდ 4-ია გარდაცვლილი. ამ შედეგით საქართველო ევროპის რეგიონში 53 ქვეყანას შორის 59 ადგილზეა და ჩვენზე ნაკლები ავადმყოფი და გარდაცვლილი ხავთ მხოლოდ ეგრეთ წოდებულ ჯუჯა სახელმწიფოებს: ლიხტენშტეინს, მონაკოს, ვატიკანს და მონტენეგროს. ასეთია სიმართლე, რისთვისაც თვალის გასწორება ბატონ გურულს და სხვა პოლიტიკურად ანგაჟირებულ ადამიანებს ძალიან უჭირთ. კრიტიკას კორონავირუსის წინააღმდეგ მკურნალობის მეთოდზე ლევან რატიანიც ეხმაურება. პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორი ქვეყანაში კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლისათვის და მკურნალობისთვის შერჩეულ გაიდლაინზე საუბრობს და იმ პირებს, ვინც ბოლო დღების განმავლობაში მთავრობის და სპეციალისტების მიერ შერჩეულ მეთოდებს იწუნებს, რატიანი სატელევიზიო ეთერებში და სოციალურ სივრცეში კრიტიკის ნაცვლად მკურნალობის პროცესში ჩართვისკენ მოუწოდებს. ეს პრეპარატები ჩვენების მიხედვით იხმარება, სიმპტომების მიხედვით არა. თუ რა სახის პნევმონია აქვს, როგორ მიდის მასში დაავადება და ასე შემდეგ. ამის მიხედვით ხდება შემდგომში პრეპარატების შერჩევა, იქნება ეს თქვათ ისეთი პრეპარატები, როგორც ამ შემთხვევაში პლაკველინია თუ სხვა ანტიბიოტიკების, მათი კომბინაციები, სხვადასხვა სირთულის პნევმონიის, სხვადასხვა სიმძიმის გამოვლენების შემთხვევაში სხვადასხვა პრეპარატების კომბინაციები ინიშნება. ეს წმინდა სამედიცინო საკითხი ამის ასე გარჩევა არასწორია და არაკორექტულია. ეს სულთა სამედიცინო საკითხია და მე ვფიქრობ, რომ ექიმების და ისეთ სპეციალისტების, როგორც თუნდაც ბატონი თენგიზე გადაწყვეტილებით, უნდა ხდებოდეს ამ დაავადების მართვა ქვეყანაში. მინდა უთხრა ყველას, ბატონებს და ქალბატონებს, ერს და ბერს, მოკლეენიანებს და გრძელენიანებს. ახლა დგება მომენტი, რომ ერთად უნდა გადავრჩეთ. არ არის არავითარ შემთხვევაში ქილიკის დრო, იმიტომ რომ ორივე მხარზე სამწუხაროდ ისეთ გარემოში ცხოვრობ გვაზის უხილავი მტერი. თუ ვინმეს შენიშვნის მოცემა, რჩევის დარიგება და ასე შემდეგ დიდი სურვილი აქვს, აი ბატონო კლინიკა, აი ბატონო სივრცე შეუძლია მობრძანდნენ და ჩვენთან ერთად იმ სივრცეში, რასაც სასიკვდილო სივრცე ქვია, იმუშაონ. ჩვენც გვეშინია ამ სივრცეს, რომელიც ძალიან გვიყვარს, სამწუხაროდ გვეშინია შეცვლილ, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება გავხდეთ დაავადებულები, ჩვენ შეიძლება გავხდეთ კრიტიკულები და ჩვენც დავამთავროთ სიცოცხლე ბიოლოგიური სიკვდილი. კიდევ ყველას ერთად ვთხოვთ, რაც შეეხება გამოსვლას ტელევიზიებში, ლაპარაკს, ჭკუის სწავლებას, პროტოკოლის შემქმნელთან ბატონ თენგის ცერცვაზე და ტვინს მოუხმო ბჭყალებში, თუ რამე კეთილი სურვილი ნება გააჩნიათ, მობრძანდნენ და ყველა მათ რჩევას გასათვალისწინებელს მივიღებთ. ძალიან ძნელია ოთახში გამოკეტილები, როცა გვაქილიკებენ და გვლანძღავენ ამ სასიკვდილოში შემცვლელ ექიმებს. კიდევ ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოგიხადოთ, მაგრამ აუცილებლად მინდა მივიდეს იმ ადამიანებთან, ვინც ჩვენ მთავრობას აქილიკებს. და ისეთ განწყობით ლაპარაკობს ჩვენმა მთავრობამ გააკეთა, ჩვენმა სახელმწიფომ გააკეთა ის, რასაც ყველას წამყვან ქვეყანას შურს. დამამთავრებიეთ ერთი წამით. და ამის მაგალითი რა არის, იცით? ინფიცირების დაბალი დონე, დაავადებულების დაბალი დონე, ლეტალობის დაბალი ინდექსი და გამოჯამრთელების მაღალი ინდექსი.
და როგორც იცით, რომიდან თბილისის მიმართულებით დღეს სპეციალური რეისი განხორციელდება. რამდენი საქართველოს რამდენი მოქალაქე დაბრუნდება დღეს სამშობლოში. გვერდება საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მიხეილ ნინოა. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. მოდით დავიწყოთ სპეციალური რეისით, რომელსაც ჩვენ რამდენიმე საათში ველოდებით, როგორც ვიცით, მძიმე პაციენტის ჩამოყვანა მოხდება ამ რეისით. თუ შეიძლება გითხრათ, საქართველოს რამდენი მოქალაქე ჩამოვა და დაუბრუნდება სამშობლოს ამ სპეციალური რეისით, გისმენთ. ნინო, მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს და აღნიშნავ, რომ არაერთი მძიმე ავადმყოფის ჩამოყვანა იგეგმება დღევანდელი რეისი. ჯამში სულ ჩამოგზანდება სამშობლოს დაუბრუნდება 180 საქართველოს მოქალაქე, მათ შორის 47 სტუდენტი, რომლებსაც შეწყვეტილი ჰქონდათ სტიპენდია. მიუხედავად ამისა, ჩვენ განათლების სამინისტროსთან ერთად მოახერხეთ ჩვენი საელჩოს ჩართულობით, რომ აღვადგინეთ იტალიურ მხარეს აღვადგენიეთ ეს სტიპენდიები და მათი სტიპენდიებით ეხლა მოხდა ბილეთების შეძენა და ეს 47 სტუდენტი დღეს დაუბრუნდება სამშობლოს. გარდა ამისა, ბრუნდება საქართველოში 7 ორსული ქალბატონი, ბრუნდება 24 ონკო პაციენტი და 2 შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი. ჯამში სულ ჩამოგზანდება 180 საქართველოს და სავარაუდოდ ისინი სავალდებულო კარანტინსაც გაევლიან 2 კვირის განმავლობაში, ხო ისე? ნინო, ისინი გაევლიან სავალდებულო კარანტინს. ყველა ჩამოსული პირი განურჩევლად მათი ასაკისა, მათი მდგომარეობისა ხვდება სავალდებულო კარანტინში. გამონაკლისები დაიშვება მხოლოდ მძიმე პაციენტებზე, რომელთა გადაყვანა რეანიმობილებით ხდება კლინიკებში. ესეთი პაციენტი ჩვენ დღეს ჩამოვივა 7, რომელსაც ხვდება რეანიმობილი, ვიმეორებ და გადადიან შესაბამის კლინიკებში კურნალობის კურსის გასაგრძელებლად. ბატონ მიხეილ, საერთო ჯამში მოდით ვისაუბროთ საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევით, რამდენი ემიგრანტი დაუბრუნდა სამშობლოს, რამდენი პირი, რომელიც საზღვრებს გარეთ იმყოფებოდა, რამდენი ადამიანის ჩამოყვანა მოხერხდა სამშობლოში. კეთილ, მე დავიწყებ მაშინ რომიდან, თქვენ ყველას მოგეხსენება და ახსოვს საზოგადოებას, რომ ჩვენ პირველი ჩარტერი განვახორციელეთ რომიდან, ეს იყო 10 მარტს, 2 ბორტი გაუშვით ჩვენ საქართველოდან და ჯამში ჩამოვიყვანეთ 156 საქართველოს მოქალაქე. ეს იყო 10 მარტს. ორივე ფრენა, ორივე ჩარტერი შესრულდა მიმდინარე წლის 10 მარტს და დააბრუნა საქართველოში 156 საქართველოს მოქალაქე. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მაშინაც და დღესაც იტალია ითვლება პანდემიის, ესე ვთქვათ, წყაროდ ცენტრად და ძალიან მოხარულები ვარ ჩვენ, რომ საკოორდინაციო საბჭოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით კვლავ კიდევ ერთხელ მოხერხდა და მიუხედავად ურთულესი პროცედურებისა, საჰაერო სივრცეებზე მაქვს საუბარი, ჩვენ შევძელით ამ ფრენის დაგეგმა, ბორტი უკვე გაგზავნილია, მიფრინავს, იქიდან რომის დროით, იტალიის დროით 18 საათზე გამოფრინდება და საქართველოში იქნებიან 11 საათზე, 12 სუთებს. დიახ, და უსაფრთხოების ზომებთან დაკავშირებითაც გითხარით, რეისი, რამდენად დაცულია რეისზე უსაფრთხოების ზომები? კეთილი, მე კიდევ წინა კითხვას დაუბრუნდები და ამომწურავად გავცემ თქვენ კითხვას პასუხს. 7000-ზე მეტი მოქალაქეა უკვე საქართველოში დაბრუნებული და 10000 გადააჭარბა დღევანდელი ინფორმაციით და მონაცემებით უკვე იმ პირთა რაოდენობა, რომელიც ყოველდღიურად საქართველოს საელჩოების მიერ იღებს ძალიან ქმედით დახმარებას. კი, ამ თემაზე მინდა ვისაუბროთ მე უფრო ვრცლად, ბატონო მიხეილ. სულად დაცული, ჩვენ აღჭურვეთ ყველა ბორტი, რომელსაც აგზავნით ამა თუ იმ ქვეყანაში, სპეციალური საქართველოში წარმოებული პირბადეებით, რომელიც ურიგდება ყველა მგზავს, ასევე სადეზინფექციო საშუალებები გადავეცით ჩვენ და თვითონ უზრუნველყო ავიაკომპანიამ და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო კომპანია Georgian Airways სანიმუშო სამაგალითო თანამშრომლობისთვის დეზინფექცია ხდება ბორტების, პირბადეები აქვთ ჩვენ მოქალაქეებს და რაც შეიძლება რომ უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი არის მაქსიმალური ყველაფერი გაკეთებული ამ მიმართულებით.
გასაგებია, ბატონ მიხეილ, აი ემიგრანტებთან დაკავშირებით და საელჩოების ჩართულობა და მათ დახმარებაზე ისაუბრეთ თქვენ მოკლედ წინა კითხვაზე პასუხისას და მე უფრო დეტალურად მინდა რომ მივიღოთ თქვენგან ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ხელისუფლება ცდილობს ემიგრანტებთან 24 საათიან რეჟიმში იყოს პირდაპირ კონტაქტზე, თუმცა მაინც არიან განაწყენებულები. რამდენად ახერხებენ საელჩოები, უცხო ქვეყნებში მყოფი დიპლომატიური წარმომადგენლობები, უცხო ქვეყნებში მყოფი საქართველოს მოქალაქეების დახმარებას და მათ, ასე ვთქვათ, თანადგომას და თუ კი აი ეს თუ ხდება ამ პროცესის მონიტორინგი. ნინო, მადლობა კითხვისთვის. ამ პროცესის მონიტორინგი ხდება. ცალსახად გიდასტურებ, თუმცა ჩვენი პოზიცია რომ ჩვენ საქმეებზე, გაკეთებულ საქმეებზე არ ვლაპარაკოთ. თუ თქვენ დააგვირდებით სოციალურ ქსელებში გამოხმაურებას, მე ვფიქრობ, რომ ცალსახად მხოლოდ მოდის პოზიტივი ყველა იმ მოქალაქისგან, რომლების დღეის მდგომარეობით საქართველოში არ იმყოფებიან და ვიმეორებ, უკვე 10,000-ზე მეტი ჩვენი ქვეყნის მოქალაქე იღებს ქმედი დახმარებას საგარეო საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფების მიერ, საელჩოებისა და საკონსულო დაწესებულებების მიერ და ძალიან ცოტაა, სულ რამოდენიმე არის პრეტენზიები და ეს პრეტენზიები არ არის კავშირში ჩვენ მათ ზრუნვასთან. ამას სხვა და ასევე ბილეთებთან დაკავშირებითაც იყო პრობლემები, ბატონ მიხეილ. დიახ, აი ამ რეისებზე ხელისუფლების მიერ დანიშნულ რეისებზეც ბილეთებთან დაკავშირებითაც ჰქონდათ ემიგრანტებს პრობლემები, აი ამასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ ახალი ინფორმაცია მოგვაწოდოთ. გეთანხმებით, აქვთ მოქალაქეებს ბილეთების შეძენასთან დაკავშირებით პრობლემები გამომდინარე იქიდან, რომ ბილეთების რაოდენობა, ბორტის რაოდენობა არის, რა თქმა უნდა, შევთანხმდეთ ამაზე, რომ შეზღუდული, ჩვენ ვიყენებთ ჭადრაკისებულ პრინციპს, ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ გაწეული რეკომენდაცია, თუმცა აღნიშნავ, რომ ჩვენ ყველა ბორტზე ამ პრინციპს ვერ ვიცავთ, მაგრამ შეძლების დაგვარად ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს გათვალისწინებული ნებისმიერ ფრენაზე, ნებისმიერ ბორტზე. შესაბამისად, ალბათ პასუხი გაცემულია, ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ, რომ რაც შეიძლება მეტი იყოს ჩვენი ქვეყნის მოქალაქე დაბრუნებული, თუმცა ვადასტურებ, რომ ბილეთების რაოდენობა შეზღუდულია და ჩვენც არ ვყიდით სრულ რაოდენობას ბილეთებისას გამომდინარე ჩვენი პრიორიტეტული მგზავრებისგან. არ ვყიდით არასწორი ნათქვამია, უბრალოდ ჩვენ შუამდგომლობთ კომპანიის წინაშე, რომ ამ ადამიანებს, როგორებიც არიან მძიმე პაციენტები, სტუდენტები, ორსული ქალბატონები, შეშმოყო პირები და ასე შემდეგ, ჩვენი კრიტერიუმები ყველასთვის ცნობილია, ანუ ვინ წარმოადგენს პრიორიტეტულ მგზავრს და ამ პრიორიტეტულ მგზავრებთან დაკავშირებით ჩვენ შუამდგომლობთ კომპანიასთან, რათა მათ მიენიჭოთ უპირატესი უფლება ბილეთების გამოსყიდვაზე. დანარჩენი რაც რჩება, ის ჩაეშვება თავისუფალ გაყიდვაში და მოთხოვნა ძალიან დიდია, ვიდრე მიწოდება. 20-30 რიგ შემთხვევებში 70, 80 ბილეთს ვყიდით ონლაინ პლატფორმაზე და მესმის იმ ადამიანების იმ რაოდენობის, ეს შეიძლება რამოდენიმე ათასი იყოს, ვისაც აქვს ამა თუ იმ ბორტზე მოხვედრის სურვილი, თუმცა მცირე რაოდენობიდან ბილეთების ისინი ვერ ახერხებენ, ყველა მათგანი ვერ ახერხებს ბილეთის შეძენას. სამწუხაროდ, თუმცა საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით, პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით გრძელდება მუშაობა, რათა სხვადასხვა ქალაქებიდან შესრულდეს ჩარტერები უახლოეს დღეებში გვეცოდინება და გაცნობები. აი ამაზეც მინდოდა მეკითხა, თუ შეგიძლიათ რომ მოკლედ მიაწოდოთ. დაემატება ახალი ქალაქები და ჩვენი მოქალაქეები, ვისაც აქვს სურვილი რომ დაუბრუნდნენ სამშობლოს, ყველა დაუბრუნდება. ბატონ მიხეილ, აი მოკლედ თუ მიაწოდებთ მაყურებელს, ქართული ოცნების სამთავრობო გუნდის ორგანიზებით რა რეისებია უახლოეს მომავალში დანიშნული თბილისის მიმართულებით? დღეს რომის რეისის მერე შესრულდება 24-ში ბარსელონა-თბილისი, 27-ში ვარშავა-თბილისი, 30-ში შესრულდება მადრიდი-თბილისი, 2 მაისში შესრულდება პრაღა-თბილისი და 2 მაისის შემდგომ ფრენებთან დაკავშირებით უახლოეს დღეებში. სავარაუდოდ ხვალ გეცნობებათ ინფორმაცია, რომელი იქნება შემდეგი ქალაქები, საიდანაც გამოფრინდებიან და ჩამოგზავნდებიან ჩვენი მოქალაქეები.
დიდი მადლობა ბატონ მიხეილ წარმატებებს და ჯანმრთელობას გისურვებთ საგარეო საქმეთა მინისტრის ჯანმრთელობას ქალბატონო ნინო დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის კარგად გზანდებოდეთ დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ჩვენ შეკითხვებს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მიხეილ ნინოა პასუხობდა და სამგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორის განცხადებით რეგიონში ვითარება საკმაოდ სტაბილურია ერთი COVID ინფიცირებული ბათუმში გადაიყვანეს რაც შეეხება ეპიდემიოლოგიას რეგიონში ამ დრომდე აქ სიტუაცია კონტროლირებადია რეგიონში მდგომარეობა სტაბილურია, რა თქმა უნდა, სასიხარულოა ის, რომ ჩვენ ორი გამოჯანმრთელებული გვყავს ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოში ამჟამად არავინ არ იმყოფება. Გვყავს ერთი ინფიცირებული, რომელიც ამჟამად კურნალობას გადის ბათუმში. რა თქმა უნდა, ეს სასიხარულოა, თუმცა არ უნდა მივეცეთ თვითკმაყოფილებას, რა თქმა უნდა, ვინაიდან საფრთხე ჯერ კიდევ არიდებული არ არის. რაც შეეხება სასაფლაოზე გასვლას, იყო დაჯარიმებები მხოლოდ ავტომანქანის მართვისა და საკომენდანტო საათის დარღვევის გამო. გახანგრძლივდება თუ არა საავტომობილო გადაადგილების აკრძალვა მის შესახებ ცნობილი დღეს გახდება საკითხზე პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მოქმედი უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭო სავარაუდოდ დღის მეორე ნახევარში იმსჯელებს. მთავრობის ადმინისტრაცია კიდევ ერთხელ მოუწოდებს მოქალაქეებს გაითვალისწინონ აკრძალვის მოქმედების ვადები, რათა თავიდან აიცილონ კანონის დარღვევა და დაწესებული ჯარიმები. მთავრობის ადმინისტრაცია განმარტავს, რომ საავტომობილო გადაადგილების აკრძალვა ძალაშია 21 აპრილის ჩათვლით, ანუ ხვალამდე. შესაბამისად, შეგახსენებთ, რომ დღეს მოქალაქეებისთვის მსუბუქი ავტომობილებით მოძრაობა ნებათართული არ არის. ბოლო 24 საათის განმავლობაში სამართალდამცველების მიერ გახორციელებული მონიტორინგის შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევის 182 ახალი ფაქტი გამოვლინდა. პოლიციამ 20 აპრილის 21 საათიდან 21 აპრილის დილის 6 საათამდე ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 78 მოქალაქე დააჯარიმა. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი პირის შეკრების და 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუთმცველობის გამო სულ 66 მოქალაქე დააჯარიმეს. სამართალდამცველებმა მგზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე საურავი კიდევ 38 პირს დააკისრეს. დაარღვიეთ პრეზიდენტის დეკრეტი, თქვენ დაჯარიმდით 3000 ლარით. საგანგებო მდგომარეობის დროს გადაადგილებოდით ფეხით, რის გამოც დაჯარიმდით 3000 ლარით. თქვენ დაარღვიეთ პრეზიდენტის დეკრეტი, თქვენ დაჯარიმდით 3000 ლარით. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის კურთხევით სამღვდელოება ცხეთისა და თბილისის რუსთავში არსებული სასაფლაოები აკურთხა, საფლავები იკურთხა სხვადასხვა ეპარქიებშიც. კურთხევის სამსახველი ფოტომასალა რამდენიმე წუთის წინ საქართველოს საპატრიარქომ გაავრცელა. და ახლა კი გვერდება ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკის ხელმძღვანელი დავით გადელია, რომელიც ჩვენს შეკითხვებს უპასუხებს. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ საკმაოდ დატვირთული რეჟიმის პირობებში თქვენ მოახერხეთ და ქრონიკის შეკითხვებს პასუხობთ. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მოგესალმებით. თავდაპირველად მინდა დავიწყო ინდივიდუალური მიდგომით, რომელზეც საუბრობს დღეს ბატონი თენგის ცერცვაძე, იმ გაიდლაინით, რომელიც შემუშავდა იმისთვის, რომ COVID-19-ს რამენაირად მოერიოს საქართველო. თუ შეიძლება თქვენი შეფასება მითხარით იმ კრიტიკაზე, რომელიც გამოიწვია, როგორც ჩანს, ქართველი მეცნიერების და ქართველი მედიკოსების მიერ შედგენილმა გაიდლაინმა და თუ ეთანხმებით თენგის ცერცვაძეს, რომელიც საკმაოდ მწვავე იყო შეფასებებში. ეს გაიდლაინი, როდესაც მივიღეთ ერთობლივად, პირველი როგორც დღესვე ითქვა, რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი დოკუმენტი, რომ არასოდეს და 3 დღემ ჩიო და არ შეიცვლებოდა თქვით, რომ შესაძლებელი იყო ყოველთვის შეცვლილიყო იმის მიხედვით, თუ რა კაცობრიობა რა ეტაპზე იქნებოდა, რას აღმოაჩენდა და ამიტომ
რა თქმა უნდა, ცვლილებები მაშინ სულად შესაძლებელია, რომ მომხდარიყო და შეიძლება აწიც მოხდეს. ეს ხო გეუბნებით, ეს არ არის ისეთი დოკუმენტი, რომლის ცვლილება არ შეიძლება. ეს ერთ-ერთი ეხლა თვითონ არის ვირუსი სულად ახალი და რაღაც გარკვეული წილად შეიძლება შესთქმების ყველა უშვებთ ამ ის კუნალობის დროს სხვადასხვა მოსინჯვები ხდება მედიკამენტების ესე ცალსახად ვერავის ვერ შეუძლია თქვას რომ აი ეს არის არ არსებობს ეს ეთიოპათოლოგიური მედიკამენტი რომელიც ცალსახად ამაზე მოქმედებდეს ამიტომ ესე იგი ისეთი გამოყენება სხვადასხვა მედიკამენტების ძირითადად 4 მედიკამენტზეა საუბარი რომელიც მოწოდებულია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და თვითონ კვლევებშიც ესე იგი გთხოვენ რომ თქვა ჩავერთოთ ყველანი ამ კვლევაში ამ 4 მედიკამენტების და აი ეს ვიხმაროთ მათ შორის არის რა თქმა უნდა ეს ბლაკვენის ამაზე რაზეც ესეთი ამბავი ატყდა რა თქმა უნდა ხმარობთ ბლაკვენისაც და სხვა მედიკამენტებსაც ცხადია ხმარობთ და ეხლა ყოფილა შემაგალითად შემთხვევა იყო განსაკუთრებით ეხლა ესეთი როდესაც არის ფილტრების ანთება მაშინ ვიწყებთ ხოლმე სხვა შემთხვევაშიც ვიტყვეთ ბლაკვენით მაგალითად ყოფილა რომ არ დაგვიწია ისეთი შემთხვევაც იყო რომ არ დაგვიწია ბლაკვენით და ძალიან ცნობილი და კარგი ადამიანის თქვა ახალგაზრდა კაცი იყო რომელმაც ვერაფერი თავიდან ვერ მოერია ძალიან დიდხანს გაგრძელდა ეს და ხო რო ჩავთეთ ძალიან მალე მოხდა ალაგება ამ ფილტრების აი რა შემთხვევაში მოიხმართ აი რა შემთხვევაში მოიხმარენ ქართველი მედიკოსები პლაკვენილს თქვა გართულებების შემთხვევაში თუ თქო უკიდურესად მძიმე პაციენტების შემთხვევაში არა არის ეს არ არის ეს არა ფილტრების ანთების შემთხვევაში არის სხვადასხვა მოწოდებული სხვა მედიკამენტებსაც მოიხმარენ ხო გითხარით ძირითადად 4 მედიკამენტზეა რომელიც არაპირდაპირ მაგრამ რაღაც გარკვეულწილად სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზია ჩვენ ვეცდებით დავით გადელიას გამოშვების მსვლელობისას დავუბრუნდეთ თუმცა მატყობინებენ რომ ჩვენ გვაქვს საშუალება უკვე გავაგრძელოთ საუბარი ბატონ დავით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გესმით ჩემი კი თუმცა ამის გარდა რა თქმა უნდა სხვა მედიკამენტებსაც რომელსაც სიმპტომატურია იმასაც ხმარობ ასეთი ესე იგი დაპირისპირებულება აი სხვადასხვა ექიმებს შორის იმის სამწუხაროდ პრობლემაა კავშირთან დაკავშირებით ბატონ დავით გესმით ჩემი ხმა მესმის განაგრძეთ ბატონ დავით ვაროთ ამ მედიკამენტებსაც იმ 4 მედიკამენტსაც რომელიც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია არის მოწოდებული და ვაროთ სიმპტომატიურ კუნალობის სხვადასხვა მედიკამენტებს ამიტომ აი ესეთი მე მგონი უსაგნოა ეს დავარო ამითი პირველი რაცაც ჩვენ ვაკეთებთ ის არის რომ არ ვავნებთ ავანტყოფს და ის რომელიც არის ექიმა სხვა ექიმა არც უნდა თქვას ესეთი რამ გასაგებია ამიტომ ეს სრულად მიუხედავად იმისა რომ ეხლა ჩემს ნათქვამს შეიძლება ამ წუთისთვის ეხლა ჩემი დასაცავის საფრთხე არ ჭირს ბატონ თენგის მაგრამ ცოტა მეტი შეიძლება კონდეს იმის გამო რომ ბატონ თენგისთან ესეთ შესანიშნავი და გადასაღები ურთიერთობები არასდროს არ ქონია მაგრამ აბსოლუტურად მართალია ამ დავაში ეს მინდა რომ ეს ხაზგასმით ბატონო ლევან რატიანმა მას მკურნალობის პროცესში ჩართვისკენაც მოუწოდა სხვა შემთხვევაში სრულად მის კომპეტენციაში ეჭვის შეტანა არის ძალიან დიდი სისულელე გასაგებია ბატონ დავით მოდით რომ დავასრულოთ ჩვენი საუბარი და შევაჯამოთ მინდა ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზეც გკითხოთ ქვეყანაში არსებულზე და აი ამ ვითარებამ და საკმაოდ რთულ და საგანგებო რეჟიმში მუშაობამ რა გაჩვენათ თქვათ რა საბოლოოდ რა დასკვნის გაკეთება შეგიძლიათ პიკზე მოსალოდნელ საფრთხეებზე როგორი მოლოდინი გაქვთ გაგრძელდება თუ არა საგანგებო რეჟიმი აი ერთგვარად რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი ზოგადად რომ აი შევაჯამოთ სურათი და სიტუაცია ქვეყანაში არსებული მდგომარეობის და დაგემშვიდობებით შემდეგ.
ბატონო, ესე იგი მაჩვენა და ძალიან სიმართლე გითხრა, არ მინდა ესე რომ წინასწარ თქვა ხოლმე, მაგრამ მაინც რაც გავიარეთ ის გზა ხო გავიარეთ უკვე და მინდა თქვა რომ ძალიან ვარ აი ჩემი ხალხის მოქმედებებით ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ არ მეგონა თუ ასეთი ორგანიზებული ერი ვიყავით. სიმართლე გითხრა, რაღაცნაირად ისე წავიდა რომ ჩვენ ხშირად ქართველები ჩვენ თავსაც ხანდახან აი რაღაცნაირად კი გვაქვს ტრაბახის ელემენტები, მაგრამ ამავე დროს ორგანიზებულობის საკითხში ცოტა დავცინით კიდევაც ჩვენ თავს, მაგრამ აი მართლა სულად გულახდილად მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ორგანიზებულები აღმოჩნდით, ძალიან ბევრი ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა ბატონ დავით გადელია, სამწუხაროდ ვერ დავასრულეთ საუბარი და ვუსურვა მას ჯანმრთელობა, გამძლეობა და წარმატება ცხადია. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ბოჭორიშვილის კლინიკის ხელმძღვანელი დავით გადელია. ქრონიკა პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება, ასე რომ დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას. და ინციდენტი, რომელიც მარნეულში ერთ-ერთი ფერმერის ირგვლივ გავითარდა და რომელიც ქრონიკის 11 საათიან გამოშვებაში მოგიყევით. დათო ყურაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, ცხადია უფრო მეტი დეტალით ამ თემის ირგვლივ. დათო, მოდი დავიწყოთ ინციდენტის დეტალებით და ახალი ამბით ამ თემის ირგვლივ და ასევე მოგვაწოდე რეგიონში არსებულ ეპიდემიოლოგიასთან დაკავშირებული ახალი ინფორმაცია. გისმენთ. მოგესალმებით ნინო, დიახ, როგორც რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი გახდა სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეოსთან დაკავშირებით, სადაც ერთ-ერთი ფერმერი თავის ბოსტნის მოსავალს ანადგურებდა, ეს ადამიანი თავად გამოეხმაურა შემდეგ უკვე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს და მან აღნიშნა, რომ ეს ყველაფერი მოხდა ემოციურ ფონზე, აქედან გამომდინარე დღეისათვის დაახლოებით 4 საათზე უკვე მოხდება მასთან და არა მარტო მასთან, ადგილობრივ რამდენიმე ფერმერთან დამკვეთების შეხვედრა. ეს არის ორი დიდი კომპანია, აგროჰაბი და შპს ჯიბე, რომელიც ყოველ 3-4 დღეში ერთხელ ჩამოდიან რეგიონში და უშუალოდ ფერმერებისგან ყიდულობენ პროდუქციას. ამ შეხვედრის შემდეგ უკვე ჩვენ ვეცდებით, რომ მეტი დეტალი გავიგოთ უშუალოდ ამ ადამიანისგან და მოგაწოდოთ მისი ინტერვიუც ასევე ამ ფაქტთან დაკავშირებით, ხოლო რაც შეეხება ეპიდსიტუაციას, დღეს 247 ადამიანის ბიოლოგიური მასალა გახლავთ ბულგარის კვლევით ლაბორატორიაში გაგზავნილი და დღის ბოლოსთვის ველოდებით ამ ადამიანების დიაგნოზის პასუხს. ეს იყო დავით ყურაშვილი, დიდი მადლობა დავით. თურქეთში საქართველოს ელჩი გიორგი ჯანჯღაბა Facebook გვერდზე განცხადებას ავრცელებს და თურქეთის რესპუბლიკაში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს მიმართავს. როგორც ელჩი განმარტავს, კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მიმდინარე წლის 22 აპრილიდან 26 აპრილის ჩათვლით მოქალაქეებს ქუჩაში გასვლა ქვეყნის 31 ქალაქში ეკრძალებათ. წესის დამრღვევები დაჯერიმდებიან, აცხადებს ელჩი და შეკითხვების შემთხვევაში საკუთარ Facebook გვერდზე საელჩოს ცხელი ხაზის ნომრებსაც აქვეყნებს. ბოლო მონაცემებით მსოფლიოში კორონავირუსით 170,500-ზე მეტი ადამიანია გარდაცვლილი. გამოვლენილია COVID-19 ინფიცირების 2,493,000-ზე მეტი შემთხვევა. გამოჯამრთელდა 652,000-ზე მეტი პაციენტი. გარდაცვლილთა და ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს. კორონავირუსით გარდაცვლილთა და ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს. გასული დღე-ღამის განმავლობაში ქვეყანაში COVID-19-ით 1433 ადამიანი დაიღუპა. ინფიცირებულთა რიცხვი კი 28,000-ით გაიზარდა. ბოლო მონაცემებით შეერთებულ შტატებში ფატალური ვირუსით 42,500-ზე მეტი ადამიანია გარდაცვლილი. ინფიცირებულთა რაოდენობა კი 893,000-ს აღწევს. ეპიდაფეთქების ფონზე თეთრი სახლის ლიდერი უსაფრთხოების ზომებს კიდევ უფრო ამკაცრებს. დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებით ქვეყანა მიგრანტების მიღებას დროებით შეაჩერებს. უხილავი მტრის მიერ განხორციელებული შეტევის ფონზე, ასევე ჩვენი დიდებული ამერიკის მოქალაქეების სამუშაო ადგილების დასაცავად ხელს ვაწერ განკარგულებას, რომლის მიხედვითაც შეერთებულ შტატებში იმიგრაცია დროებით შეწყდება. შეერთებული შტატებისგან განსხვავებით ინფიცირებულთა რაოდენობა მნიშვნელოვნად იკლო იტალიაში. ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყანაში COVID-19-ის 2256 შემთხვევა დადასტურდა, რაც 10 მარტის შემდეგ ყველაზე დაბალი ნიშნულია. ხელისუფლება აცხადებს, რომ საკარანტინო შეზღუდვების მოხსნას ეტაპობრივად 4 მაისიდან დაიწყებს, თუმცა სიკვდილიანობის მაჩვენებელი ქვეყანაში კვლავ მაღალია. ფატალურმა ვირუსმა იტალიაში გასული დღე-ღამის განმავლობაში 454 ადამიანი იმსხვერპლა.
გარდაცვლილთა და ინფიცირებულთა რაოდენობა მიკლო ესპანეთშიც. გასული დღე-ღამის განმავლობაში COVID-19-ით ქვეყანაში 399 ადამიანი დაიღუპა, 1500-ზე მეტი კი დაინფიცირდა. კიდევ 459 პაციენტი დაიღუპა ბოლო 24 საათში ბრიტანეთში. ინფიცირებულთა სტატისტიკამ კი 125,000 გადააჭარბა. შეერთებული შტატებისა და ევროპის 5 ქვეყნის შემდეგ ყველაზე მეტი ინფიცირებული ყავს მეზობელ თურქეთს, სადაც გასული დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსით 123 პაციენტი გარდაიცვალა, 4676 ადამიანი კი დაინფიცირდა. ამ მაჩვენებლით თურქეთმა უკვე გაუსწრო ირანს. შექმნილი ვითარების გამო ქვეყნის ხელისუფლებამ კომენდანტის საათის 4 დღით გახანძლივების გადაწყვეტილება მიიღო. ქვეყნის 31 პროვინციაში კომენდანტის საათი 23-დან 26 აპრილამდე გახანგრძლივდება. ჩვენი მიზანია ზედმიწევნით შევასრულოთ ის ზომები, რაც საშუალებას მოგცემს ინფექციის გავრცელება მინიმუმამდე დავიყვანოთ. წვავე პანდემიის ფონზე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია დამაიმედებელ პროგნოზს ჯერჯერობით ვერ აკეთებს. ორგანიზაციის დირექტორი რიგი ქვეყნების მიერ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მიღებული შეზღუდვების გამარტივებას დაუშვებლად მიიჩნევს. შეზღუდვების შემსუბუქება ეპიდემიის დასასრულს არ ნიშნავს. დაგვიჯერეთ უარესი წინ არის. ეს არის ვირუსი, რომლის შესახებაც ჯერ კიდევ ბევრი რამ არ ვიცით. მოდით ავიცილოთ თავიდან ეს ტრაგედია. ბოლო მონაცემებით მსოფლიოში კორონავირუსით 170,500-ზე მეტი ადამიანია გარდაცვლილი. გამოვლენილია COVID-19-ით ინფიცირების 2,493,000-ზე მეტი შემთხვევა. განიკურნა 652,000-ზე მეტი პაციენტი. ამერიკული WTI-ის მარკის ნავთობის ფასი პირველად ისტორიაში უარყოფით ნიშნულამდე დაეცა, რაც იმას ნიშნავს, რომ გადავსებული რეზერვუარების გათავისუფლების სანაცვლოდ ნავთობმწარმოებლები მყიდველებს თანხას თავად გადაუხდიან. ნავთობის ღირებულების მკვეთრი ვარდნა კორონავირუსის პანდემიას და საკარანტინო ზომებს უკავშირდება, რამაც საწვავზე მოთხოვნის შემცირება და მარაგების გადავსება გამოიწვია. ორგანიზაცია რეპორტერების აზრების გარეშე პრესის თავისუფლების შესახებ 2020 წლის ახალ რეიტინგს აქვეყნებს, რომელშიც საქართველოს პოზიციებს ინარჩუნებს და კვლავ მე-60 ადგილზეა. საქართველოს უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორებიც არის საბერძნეთი, პოლონეთი, იაპონია, უნგრეთი, მალტა და ასე შემდეგ. ამ რეიტინგში ქვეყანა ყოველწლიურად აუმჯობესებს საკუთარ პოზიციებს, ამის მაგალითია ის, რომ 2003 წელს საქართველოს მე-100 ადგილს იკავებდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მეუღლის მიმართ ჩადენილი ოჯახში ძალადობის ბრალდებით ერთი პირი დააკავა. გამოძიების ვერსიით დაკავებულმა მამაკაცმა მეუღლის არასრულწლოვანი შვილის თანდასწრებით ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. გამოძიება 126 მუხლით მიმდინარეობს, რაც არასრულწლოვნის თანდასწრებით ოჯახის წევრის მიმართ ჩადენილ ძალადობას გულისხმობს. საქართველოში მიწისძვრა მოხდა. სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით 4.1 მაგნიტუდის მიწისძვრა თბილისის დროით 10 საათსა და 2 წუთზე დაფიქსირდა. მიწისძვრის ეპიცენტრი, როგორც ცენტრში ამბობენ, ყვარელთან იყო. მიწისძვრას ნგრევა და მსხვერპლი არ მოჰყოლია. ექსკლუზიური კადრები რეისიდან რომი-თბილისი ქრონიკაში 8 საათზე დაელოდეთ სპეციალურ რეპორტაჟს ამ საკითხთან დაკავშირებით. ყველა დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუზ-ში-ზე. მე გამშვიდობებით ზუსტად 4 საათამდე დროებით.